მოსახლეობას შეხვდა საჩხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე, ამჯერად შეხვედრა მეორე საშუალო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართა. ცერცვაძეს ადგილობრივებმა დასუფთავების პრობლემისა და ტრანსპორტის არქონის გამო უსაყვედურეს, გამგებელმა პირობა დადო, რომ ამ პრობლემებს უახლოეს დღეებში მოაგვარებს. მეზობი არ არის და ეს მეზობის პრობლემა არის გადასაწყვეტი და დაველაპარაკები ახლა მეტასტოებს სამსახურში და გადავწყვეტ ამ პრობლემებს. ახალის პრობლემა იყო რომ მოდიხარ ბაზიდან გალიოს და მეორე აქეთკენ არ არის დაასუფთავოს ეს ამოყოფილი და მესამე წრიული სამბა 10 წელია და 10 საქმე თუ აქვს გაკეთებული ჯერე 10 საქმე ან 1 საქმე თუ გააკეთეს თავიდან ბოლომდე ან საერთოდ რა გააკეთეს